ციხის აკვარიუმში ლექსს ამბობს პოეტი, რომელსაც არავინ უსმენს. ის მუნჯია. მასზე არავინ ფიქრობს. თავს იმით იტყუებს, რომ მის ნაწერებს ზოგჯერ კითხულობენ. ყურადღების მიქცევის მიზნით პოეტი შიშვდება, საკუთარ თავს ღალატობს. შეიძლება თუ არა, რომ ის იყოს პატიოსანი. რა თქმა უნდა არა, რადგან განმარტოებით მოპოვებულ დროს ფუჭად ხარჯავს. არადა რამდენჯერაც დააპირა ციხიდან გასვლა, იმდენჯერ უფრო უკეთესი გახდა მისი ლექსები. მას როგორ უნდა დააღძიოს თავი მის მიერვე შექმნილ სამყაროს. მიბაძოს თავისუფალ ღმერთს, გმინვით ეძებოს, დაჟინებით ითხოვოს მისგან თავისუფლება. პროექტის სპონსორია საქართველოს ტელეკომი.